სამედიცინო დაწესებულებიდან პირდაპირ პოლიტიკაში 6 დღიანი ავადმყოფობის შემდეგ მიხალ სააკაშვილი ქართულ პოლიტიკაში ბრუნდება. Რა გეგმები აქვს ექს-პრეზიდენტს, ჯერ არავინ იცის. Არც ის არის ცნობილი, სად გაუჩინარდნენ დაავადებები, მათ შორის დემენცია, რომელზეც მისი გარემოცვა და ოჯახი 2 წლის განმავლობაში აპელირებდა. Ახლა საინტერესოა, რას ნიშნავს მიხალ სააკაშვილის ეს გადაწყვეტილება და პოლიტიკური გააქტიურება, ასევე ვივა მედის პალატიდან ისევ ქართულ პოლიტიკაში დაბრუნება. Ხელისუფლების წარმომადგენლები და ოპოზიციის დიდი ნაწილი ყოფილი პრეზიდენტის ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობაზე აქამდე გაკეთებული განცხადებების ავტორებისგან ბოდიშს ითხოვენ. ფიქრობენ, რომ ის კამპანია, რომლისთვისაც სააკაშვილის ოჯახმა მილიონები დახარჯა, სიცრუეზე იყო აგებული. ნაღდეთ შემთხვევაში მათ მიჩნდებათ კითხვა იმ დაავადებების ნამდვილობაზე, რომლებსაც ექს-პრეზიდენტის სიკვდილამდე მიჰყავდა. ჯერ დაიხოცნენ, მერე იქორწინეს სააკაშვილის ქართულ პოლიტიკაში გააქტიურება, ზოგს რაფიელ ერისთავის ცნობილი პიესა გაახსენა, ზოგს ნელსონ მანდელას ისტორია, ზოგს კი უბრალოდ დაუტოვა განცდა, რომ 600 დღიანი ავადმყოფობა მხოლოდ სიმულაცია იყო. სააკაშვილი გისმენთ. Epistolarul ჟანრში მცირე ცვლილებებია. Პატიმარი პაციენტის დღის წესრიგი კითხვა-პასუხის ფორმატში ინაცვლებს. 57 საათია ყოფილი პრეზიდენტი დაინტერესებული საზოგადოების კითხვებს იღებს, თუმცა პასუხებს სამშაბათს გავიგებთ. Აქვს ერთი დათქმა, არ კითხონ ჯანმრთელობაზე, თუმცა ეს Facebook-ზე. Twitter-ზე კი ისევ და მაინც საკუთარ მდგომარეობაზე საუბრობს. Სტრატეგიული ფერისცვალება კი ასე დაიწყო. Ადამიანს აქვს ძიმე მეტალები ორგანიზმში. ყველაფერი მიუთითებს იმაზე, რომ პრეზიდენტ სააკაშვილის ჰუმანიტარული მისიის გადაყვანა უნდა მოხდეს. ბუნება დაკარგა ღამე. საქართველო მეორედ უკვე არ კლავდეს თავის პრეზიდენტს. ჩემი აზრით ის მოწამლული იყო სხვადასხვა მეტალებით. გაასამართლო, მაგრამ გადასცე მესამე მხარეს. ამით თავიდან აიცილებთ ეჭვს, რომ თქვენ ის მოწამლეთ, ან გინდათ სიკვდილამდე მიიყვანოთ. ინარობს ასევე კუთოვარი მასის განდევა. არ უნდათ კატეგორიულად აღიარონ ის ფაქტი, რომ ადამიანი არის მოწამლული. გარემოცვის მიერ გამოცხადებული სიკვდილის ქრონიკა პაციენტმა მეორედ მოსვლის ანონსით დაასრულა. Ambis moulodneli epilogi moulodneli aravistvis qopila. Viva Medidan gamogzavnili tserilis shinarsi amjerat jamtelobis mdgomareobas atsda mtsime patsientis sazrunavi ki palatis kedlebs gasda. Patimrobasa da patsientobas ver sheguebuli 600 dghiani epopeis shemdeg Mikhail Saakashvili ik dabrunda saidanats arastros sasulo. საქართველოს ღალატმა და გარუსების მცდელობამ შეაღწია უკვე ყველა დონეზე. მიუხედავად ჯანმრთელობის მდგომარეობისა, ვაპირებ ძალიან აქტიურად ჩართვას ქართულ პოლიტიკაში, უკრაინაში ჩართულობის პარალელურად. რუსთავის მე-12 და გლდანის მე-18 დაწესებულებები, გორის სამხედრო ჰოსპიტალი, ისევ რუსთავი და ბოლო გაჩერება ვივამედი. უკრაინის მოქალაქის ქართულ გზასთან არაერთი მოთხოვნა ახლდა. Პერიოდულად ერთმანეთ ჩიმშილობა, ლობიზმში დახარჯული მილიონები, სასჯელის გადავადებისა და სამკურნალოდ გადაყვანის მოთხოვნა ცვლიდა, თუმცა ყველაფერს წერტილი სტრასბურგმა დაუსვა. ყოფილ პრეზიდენტს ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ პაციენტობაზე უარი უთხრა, გეგმაც შეიცვალა და თვეების წინ ნათქვამი პოზიციებიც. ქართული პოლიტიკისგან დისტანცირება პოლიტიკის ცენტრში ყოფნით შეცვალა. მნიშვნელოვანია მისი გადაწყვეტილება, თუ რა ფორმით ჩაერთვება პრეზიდენტ სააკაშვილი ამ აქტივობაში, ეს არის მისი გადასაწყვეტი. მოქმედმა ყოფილს გეგმები მოუწონა. მისი როლიც გადამწყვეტად შეფასდა, თუმცა რა ფორმით და როგორ ჩაერთვება მიხეილ სააკაშვილი ქართულ პოლიტიკაში, პარტიას შიდა ამბები ამას სცენაზე ჯერ არ გამოუტანია. არც ის დაუკონკრეტებია, შესთავაზებენ თუ არა სააკაშვილს პრემიერ-მინისტრობას. როგორ ჩაერთვება, კითხვა მეორდება, ეს იმიტომ, რომ ყოფილმა პრეზიდენტმა უარი საქართველოს მოქალაქეობაზეც თქვა. უკრაინის მოქალაქე კი ახლა პატიმრობაშია. წლების წინ უარყოფილის დაბრუნებას, რომ არც ახლა აპირებს, ეს დედამ დაადასტურა. არის მებრძოლი უკრაინის ამაყი მოქალაქე, ხო ფაქტია, ასია და ამას არ დათმობს. უკრაინის მოქალაქეობას არ დათმობს, გამორიცხული. ოც გამოიძებნა ფორმები, რა ფორმითაც შეუძლებელი. სამართლებრივი პასუხი ამ საკითხზე არის შემდეგი. მიხეილ სააკაშვილს ქართულ პოლიტიკაში მონაწილეობის მიღების სამართლებრივი შესაძლებლობა არ გააჩნიათ. ეს ადამიანი არის პატიმარი და შესაბამისად, როდესაც იქნება შესაბამის ფიზიკურ მდგომარეობაში, იქნება პენიტენციურ დაწესებულებაში. სალიკლდეები სხვა ქვეყანაზე ისევ გაცვლილი რჩება. მართველ გუნდ სააკაშვილის ქმედებებმა რაფიელ ერისთავი, თუმცა სხვა ნაშრომი გაახსენა. 600 დღიანი სიმულაცია, ტყუილი გვიმტკიცებდნენ, რომ 600 დღის განმავლობაში ეს კაცი ყოველდღე კვდებოდა. ასეთ სპექტაკლი
იცით ალბათ, ჯერ დაიხოცნენ, მერე იქორწინეს. Სააკაშვილი ჯერ დაიხოცა და ახლა შემოდის პოლიტიკაში. Ну, რაღაც სრულ აბსურდთან გვაქვს შესაძლებელი. Როცა ასეთი აბსურდის ავტორის პოლიტიკაში დაბრუნებაზეა საუბარი, რა თქმა უნდა, მას წარმატების არავითარი შანსი არ აქვს. Politicurma gegmebma rom Saakashvili tqvilshi amkhila amas opozitsiis natsilits fikrobs Girchi Bodishis moxta sitkhovs qvela im avtorisgan qvela im gantskhadebaze romelits mati tkmit sitsrue iqo tumsa zogierts mains shera rom Saakashvilis mdgomareoba isev mdzimia ჩემი კოლეგები ამდენი ხნის განმავლობაში უბრალოდ უსინდისო ტყუილს აჭმევდნენ საკუთარ ამორჩევლებს და დღესაც როცა ეს ტყუილი გამომჟღავნდა ამის აღიარება არ უნდათ. ყველა უნდა გამოვიდეს და ბოდიში მოიხადოს. კარგად არ არის სააკაშვილი ისევ საპატიმროშია, კარგია რომ ოცხალია. არა ვარ ექიმი, საერთოდ არ მინდოდა ამ თემის პოლიტიზირება. მე მეხტრომოდი სახელმწიფოს კონსილიუმის გადაწყვეტილებას. ქართული საზოგადოებისთვის ბოდიშის მოხდა სითხოს ქვეყნის პირველი კანონმდებელიც. შალვა პაპუაშვილის განცხადებით დეზინფორმაციის კამპანია, რომელშიც ოპოზიციას თან ერთად სახალხო დამცველი მესამე სექტორი და დასავლელ პოლიტიკოსთა ნაწილიც მონაწილეობდნენ ქვეყნის იმიჯი დააზიანა. სტრასბურგის სასამართლომ ამ ყველაფერზე თქვა, ეს ყველაფერი იყო ტყუილი, რასაც სახალხო დამცველი საუბრობდა, რაღაც რასაც NGO-ები საუბრობდნენ, რასაც სხვადასხვა დასავლელ მედიაში წერებოდა. ყველამ ერთად პირი შეკრა ქართული ხალხის წინააღმდეგ და ფიქრობ, რომ ყველა ამ ჯგუფებმა ბოდიში უნდა მოუხადო ქართულ ხალხს. ქართულმა NGO-ებმაც ბოდიში უნდა მოუხადო. იმ უცხოელმა პოლიტიკოსებმა თუ ეგრეთ წოდებულმა ექსპერტებმაც ბოდიში უნდა მოუხადონ ქართულ ხალხს, რომ წელიწად ნახევარი ატყუეს. თანაგუნდელების მსგავსად სააკაშვილის მხარდამჭერებისგან აღიარებასა და ქვეყნისთვის ბოდიშის მოხდა სითხოს მთავრობის მეთაური. პრემიერ-მინისტრმა ლობისტების, პარტიებისა და ევროპელი პოლიტიკოსების ნაწილის ქმედებები სიმულაციური რეალობის შექმნის მცდელობასაც შეადარა. Საკაშული არასოდეს არ დასრულდა ქართული პოლიტიკიდან, მიუხედავად მის სამართლიანი განცხადებებისა და სამართლიანი გამოსვლებისა, რომ შეგახსენებთ იგი ერთ-ერთ სასამართლოს წარსდგა, როგორც უკრაინის მოქალაქე და მოითხოვა უკრაინული ენის თარჯიმანი, რათა ესაუბრა მას უკრაინულ ენაზე. ამაზე მეტი დეგრადაცია და დაცემა ქართული პოლიტიკოსი, მით უმეტეს ქვეყნის პრეზიდენტის, ყოფილი პრეზიდენტის, მე მგონი მსოფლიო ისტორიას არ უნახავს. სააკაშვილმა რაც შეიძინა ბოლო პერიოდში, მას შემდეგ რაც იგი ციხეში შევიდა, თელის შოუ, მასკარად, თეატრი, ცირკი, რაც დაგვიდგა მან, ამის შემდეგ რაც ის აღვირახსნილი ქვეყნის იმიჯის დამაზიანებელი კამპანია რაც წარმოვა მან და მისმა ოჯახმა და მისმა ლობისტებმა, ამისთვის ყოველ დღე მათ უნდა მოუხადონ ბოდიში ჩვენ სახელმწიფოს, ჩვენ საზოგადოებას. ხო უნახეთ ყველამ, რომ ეს ადამიანი არც არავის არ მოუწამდავს, არც ხდებოდა, არაფერი არ ხდებოდა. ეს იყო ჩვეულებრივი, მარტივი, ასე ვთქვათ, სპექტაკლი. ჩვენ ამას ვუსმენთ საზოგადოებას, არამხოლოდ ქვეყნიში, არამედ ქვეყნის გარეთაც, რომ ეს იყო თამაში და სპეკულაციები. ამაზე, ყველაფერზე, აი ამ დიდ ბინძურ კამპანიაზე, ძალიან სამართლიანი მკაფიო პასუხი გასცა სტრასბურგის სასამართლომ, რითაც დაასრულა აი ეს მასკარადი. Suspensis imitația წარუმატებელი აღმოჩნდა. Ამ რომანის ამ სცენარში არავინ კვდება, თუმცა რა ჟანს აირჩევს სამოქმედოდ ყოფილი პრეზიდენტი და რა ფორმა ექნება მის გააქტიურებას. Ამას ვივამედის პალატიდან პატიმრის დღიურის მორიგი ჩანაწერი და გზავნილი გაარკვევს.